რეგიონული შეხვედრები რუსთავში. შეხვედრაზე ადგილობრივ თვითმმართველობათა ეროვნულმა ასოციაციამ 2016 წლის 8 თვის საქმიანობის ანგარიში წარადგინა. პროექტის მიზანი მუნიციპალიტეტის წარმომადგენელთათვის და მოსახლეობისთვის მიმდინარე სამუშაოებისა და შედეგების გაცნობა, რომელსაც ადგილობრივ თვითმმართველობათა ეროვნული ასოციაცია თვითმმართველობის რეფორმირების ევროპელ სტანდარტებთან დაახლოებისა და დეცენტრალიზაციის კუთხით ატარებს. უახლოეს დღეებში მსგავსი შეხვედრა თელავში გაიმართება. შეხვედრის ძირითადი მიზანი იყო გვესაუბრა ზოგადად იმ ეტაპზე, რაზეც ამ ეტაპზე ანუ ასოციაცია მუშაობს, ეს არის ის, რომ დაიმატა 4 ახალი თანამშრომელი ასოციაციას, რომლებიც უშუალოდ კვლევას ატარებენ, რა პრობლემებია გარკვეული მუნიციპალიტეტის, როგორ შეიძლება ამ პრობლემების მოგვარება. გარდა ამისა, გვაქვს ინიციატივა UNDP-სთან ერთად მოხდეს თანამშრომლების გადამზადება, თითო თანამშრომლის, რომელიც ძირითადი მიზანიც იქნება, რომ 2017 წლისთვის შეეცადონ და მაქსიმალურად ჩაერთონ საგრანტო პროექტებში. მიუხედავად იმისა, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტს შუამავლების საშუალებით ჰქონდა უკვე განხორციელებული წელს და გასულ წლებში რამოდენიმე პროგრამა, მაგრამ ეს ძალიან გვჭირდება თვითონ, რომ ისწავლონ ჩვენმა თანამშრომლებმა უშუალოდ პროექტებზე თუ ყურის დევნება, სწავლა, პროექტების წერა, რომ ჩვენ თვითონ წარვადგინოთ დონორებთან და მივიღოთ სხვადასხვა სახის გრანტები.